გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აブラგანი, რომელიც რაგბის მოყვარულ იმუშავვენთ რაგბის მოყვარულებისთვის. დღეს ვიმყოფებით ლიონში, როგორც მოხდით ალბათ, ისეთი ორი სტუმარი მყავს, ბექა შვანგერაძე და ირაკლე ავციאური და ვიმყოფებით ასევე ლიონის ბაზაზე, მოგვიწყო ბექამ ტური და ნუ ისე მოختارო ირაკლის ფრანგული გაკვეთილებში შეოუშალეთ ხელი. მラდან ესეთი სტამბიჯ და ვიგარემოა და მადლობა მასპინძლობისთვის. მოკითხავ ბახარს და ჟორას. ნამდვილად, ნამდვილად. ესეთი კაი დასაწყისია რა ის არქონია ჩვენ პოდკასში. მითხრა რა, მოკლედ რომ ჩამოდიოდით რა, ნუ ჩემი პირველი აზრის თანსმენდოდა პოდკასეს შეაწერიყავით თქვენ. და ზოგიქი მე გამახსდა რომ ცალ-სალკე ჩავწერო და ამ შემდეგ, მაგრამ რო გადავხედეთ თქვენ კარიერას რა, ორივეს საკმაოდ მსგავსი კარიერა გაქვთ ბევრ რამეში. და ისე მოხდა რომ თქვენი კარიერის ახალ ეტაპზეც ერთად გადახვედით ანუ ლიონიშ ჩამოხვედით ერთად და როგორი დაიწყო ეს ჩეჩოვა და ახალი ეტაპი თქვენთვის. და ვი ადაპტაცია საკმაოდ კარგად მიდის და ჩემსას კარგად შევეწყოთ გუნდს მე და ირაკლი. ჩემთვის ცოტა რთულად დაიწყო ეგ ადაპტაცია იმიტომ რომ ნაკრების მე დაშენება მქონდა, OutputType დაშენების მე ჩამოვედი აქ და პირდაპირ ბორზე შეუერთი გუნდ შეკრებაზე იყვნენ. აი ჩავედით ფეინბოლის თამაშურ მოასწარე. არა ფეინბოლის თამაშურ მოასწარე და პირდაპირ იქ ჩავედით და შემდეგ ვითამაშე ამხანაგური თამაში და იმის მერე ნელა ნელა უფრო შევდივარ გუნდში და გუნდთან და უფრო აა სიმჭიდროეში ასე ვთქვა რა. პირველი ამხანაგურიც გონი გაგიცდა და اولელო ხალგურის პერიოდში ჩამოვედი ზუსტად იმ კვირაში ხო შეიძლება თოთო კვირაში ჩამოვედი ხო და ის კვირა Вообще არ ლაითად გოვარჯიშეს და მარტო ფიზიკური დატვირთვა იყო და შემდეგი კვირიდან უკვე გუნთანაც გადავედი და ის რა პირველი კვირა ბურთის საერთო რქონია და შემდეგ გადავედი მე მე კიდე თავიდანვე ვიყავი და ერთით კვირით ადრე შემოვედი კიდევაც ხო შენ პირველვე ეპიზოდიდან ჩანდი ლიონეს ინდივიდუალურად ვარჯიშობდი ერთი კვირა და მო მე საჩაშა ზეა ვიჭებ გამეცნო თავიცაც და მორიდებული ვიყავი რა თქმა უნდა მაგრამ საკმაოდ ბევრი გუნდერები გავიცანე რომელ მათ ხელი შემიწყოს და ლეონშიც გამიყვანეს კიდევაც ხალახში ყავას და ამბათიჟეს და ერთად შევამეც და რავი საკმაოდ კარგი ატმოსფერო ვიგრძენი და მაგას რომ ეძახتي სადარიან ჩემი კარტელები ველოდებოდი აიроде შაონა ჩემი კარტელები იყო და თავიდან მარტო ვიყავო ხო კარტელა კი თავიდან მარტო ვიყავი ხო რა არის თქვენი როლი ამ სეზონში? რა რა მოლოდინები აქვს გუნდს თქვენთან? იმიტომ ხა ფაქტია, რომ ორივე ჩაჯექი ჩემადგენლობაში, შენ 4 თამაში თამაშე, სადღაც 270 წຸດზე მეტი, შენ უკვე ორი თამაში თამაშ და სულ 6 ტურია და საკმაო ჩაჯექიც და თამაშობ და თამაშობ და გუნდს რა მოლოდინები აქვს თქვენ თქვენთან? რა ვი, ალბათ როგორც ახალგაზრდა მოთამაშეებს, რომ როგორც ახალგაზრდა მოთამაშეებს იყურებენ. აა ალბათ პირველ რიგში უნდათ რომ პროგრესი განვიცადოთ რაც შეიძლება თამაშიდან თამაშამდე გაუმჯობესდეთ ხო ამა თუს თავარია რომ განვითარდეთ ეხლა და განვითარება ეხლა შეიძლება არ ხნოდათ ამად გათვლი რომ წელს რო ჩამოგვიყვანენ წელსვე ყველა თამაშქვე თამაშია და ის ეგ სამომავლო გათვლაა იმიტომ რომ 2-4 წლიანი კონტრაქტი გვაქვს დიდი დიდი პერიოდია ხო დი ხრიანი კონტრაქტია და ჩემი აზრით უფრო მაგაზია გათვლი მარა ჩვენზე არის დამოკიდებული როგორი იქნებით რა როგორი იქნება თამაშზე იმიტომ რომ შანსები ორივე საკმაოდ ქონდა, გვაქვს კიდე და მე მგონი რომ ნენეა გამოჩდება სეზონის გამაოებასში როგორ იქნება რა. მე და ირაკლი ფიქრობთ რომ ყველა თამაშში გინდა რომ ვითამაშოთ რა და ჩვენ მაგის ამბიცია, მაგის ამბიცია ყოველთვის გვქონდა. ჩვენ ჩვენ გვინდა, ჩვენ გვინდა ყოველ შემთხვევაში და ყველაფერს გავაკეთებთ საკმაოდ. და კი იმედი მაქვს, ანუ ძალიან კარგად დაიწყო თქვენი კარიერა აქ და მენეიერებს გაგრძელდება და უკეთ რა. ძალიან საინტერესოა როგორ მოხდით ლიონში, იმიტომ რომ ბექას ისტორიები ასトゥ ისე ვიცი თელი ყველა დრამით შენი ნაკლებად რა და როგორ მოხდეს ლივერში მოდი შენ გადავიצאთ იმისთვის შენ უბრალოდ რა ვიჩემი მოხეთ რა როგორ მოხდა და დაიწყო ლაპარაკი წინა წელს წინა სეზონის დასასრულში რა იმიტომო გრენოს რაღაცა პრობლემები შეექმნა ის ფინანსური თუ რაღაც და შეიძლებოდა რომ ნაციონალში ჩავარდნილიყო და მოკდროს დამიკავშიდნენ გუნდები რა, მაი სეზონი ფინალიც მქონდა რა თამაშები და სხვა ვარიანტებიც მქონდა და თამაშებს კი სხვა ვარიანტებიც მქონდა, იყო რა ბევრი გუნდები იყო და ინტერესულები, მაგრამ საბოლოო ჯამში ისე იმას ვქენით რო აგერ ბიჭები ის ნინი საღინა, საღინას შოკი, ბევრი კართული იქნებოდით აქ ერთად და თან კარგად უცნობდი ხეა, ყველას კარგად უცნობ და кайურთ ერთ кайურთ ერთობა მქონდა, ხილას ჩამოვიდიოდი ხოლმე აქ და ერთ-ერთი მიზეზი ეგიც იყო და პლუს გრენოვში ვინც იყო ჩემი ტრენერი და ვინც გრენოვში მათამაშებდა ხოლმე ის წამოვიდა აქ და ეგეთაუერის ტრენერია აქ და შერკინებისთან თავარო შერკინების ტრენერიც ამოიყونا მერ შერკინების თავარი ტრენერი შერკინების ტრენერი თავარი ტრენერი და ეხა წელს ჩემთან ერთად ჩამოვიდა ფიზმოზადების ტრენერი კიდე და თიქვის შენთვის ნაცნობი ხო ჩემთვის სტაფი ნაცნობი არის მაგრამ კიდე არიან ეხა ის beuri stafis tevria, omnelsats arvits. Svora varianty be konda. Svora varianty konda Kastri da Montpellier. Aha, sheni er. O, orvi dzan kaygunde. Ekha shen moqevi, vitsi ro teli sheni ojaxi dzan ganatsqenebuli iqo, ivinto ro Oriaki argishvebda ak ta rogorc moqta shedga transferi ra. Tavis aiq Leonis sotashoris zanyad Mouloud ne latmovida da ise dzalian strapat moqta ek qelaperi, ro истоળે висел габах ეუცეパイ. ეი, ერთ კვირაში მოაგვარეთ ყველა ფერი ლეონთან საკმაო სტრაფად, რაც ადრე ვერ მოხერხდა. ალბათ შეზვაკიიცეთ ტულონთან მქონდა თვითღენ საუბარი, ორი აქცი, ორი წელიანი კონტრაქტი მქონდა თავიდან, მე ორი წელს გადავაწერე. მაგრამ უკვე გადაწერილს ერთი წელის მე. უკვე გამოსწიდა უნდო და ტულონს ყაი და როშველოდებოდი ჩვენ ტრანსფერს როგორც მინიმუმ სამედიცინო ჯოკერად უნდათ რომ წავეყვანე და ამ სეზონში ყველაფერს გადავსულიყავი მაგრამ ნუ ფაქტობრივად ეს იყო ხო შეთანხმებული იყო თითქოს ყველაფერი და ნუ ხორცუცი თორე ის პრეზიდენტმა ცოტა არ დამიკლო არ დამიკლო და არ დაუთმოი მათ არაფერი და რომ საერთოდა უნერვიულე ცოტა. სამოლოო ჯამში მაინც შეიძლება ტრანსფერი და ძალიან კარგუნჩი მოხდეს და. კი, ნამდვილად. რა მაინტერესებს იცი რომ თქვენ ორი აქ ხართ, კიდე არის ნინი და საღინა რომლებიც თქვენამდე იყვნენ და ეს პოვარებში არიან ხორბალadze და საღენას ძმა. ხო და ექვსი კარტველი ერთ გუნჩში ეს ასე თქვა ვერსი დამსახურება, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი არის რა. ანუ გრატოგენდობია და ეს ჩემი აზრით იმის დამსახურებაა რომ ბექა და ნინი რო ჩამოვიდნენ აქ რავი ახალი ქართულ ახლიდან დაიხსნეს ქართელები რავი სამაგალითო ქართელები და ხეს და ნიშე იყო რომ ნი ნი ეს პატარა იყო და ეს ჩამოვიდა საღინაც პატარა გუნდინა და იმ ესეთ კონკურენტები ყავდა რომ პირველი გახდა და პირველი იყო მეორე სულ თან ძალიან ძლიერი გუნდი იყო ახლა ლეონი машин იმის ჩელენჯ ჩემპიონატი ის მოიგო ჩელენჯს ჩელენჯი ხო ჩელენჯი მოიგეს машин და ისე იყო რომ ორივე მაგაში დიდი დამსხურებაა რომ ეგ მოიგეს და მაგის მიღი ნელ ნელა ქართლებს ზე და იმაზე უფრო კაი დამოკიდებულება გაუჩნდა. თქო თან აბა თავის ძროზე ვიტოცი ყვა აქ და მასაც დაახლეს. ვიტოცი იყო კი. ბევრკი და იყვენ ხალხებს უკვე ამას და ნიკო კიდე გამახსენებს, ეგერ მიდგას. ვინო პროსო? ჯავახია იყო, პაპიძე იყო, მატარაძე. მატარაძე იყო. მე ხა დღეს რაც დავათვალიერე აქ, ხო ძალიან პროფესიონალურ გარემოა რა. რაც ჭირდება სპორტსმენს, ყველაფერიც გაქვთ და მე ანუ მართლაქტუალ მდ მართლა აქტუალური ვარ და თქვენ ანუ როგორ მოერგეთ აკაურობას და ეს რამდენად მოგწონთ ესეთი პროფესიონალური გარემო და კიდე მაინტერესებს მოთამაშეებთან როგორ დაამყარეთ რა ურთიერთობა სტაფთანაც და ასე ვთქვათ მარტო კარტელებთან ხართ ძირითადად თუ უცხოლებსაც მოერგეთ არა რავი ა თავიდან რომ ნახე ის და grenoblis შემდეგ რო აქ ჩამოვედი დიდი განსხვავება იყო ძალიან. ყველა ყველა ფერში საერთოდ, Вообще, სვანაირი სიტუაცია იყო, ვარჯიშის ხრი, დარბაზის ხრი, ყველანაირად რა. და რო grenobში არისო ესეთი кайპირობები და აქ ყველაფერი ისე არის დალაგებული და გათვლილი და გაკეთებული, რომ იფუფუნება რა. მარტო მოდი და ივარჯიშე, მომეტი არაფერი არ გჭირდება რა. და ვიორჩე დაიცვენა და სომეთი არაფერი. სენტავზეა ყველაფერი დამოკიდებულია. ყველა ყველა ფერი ხელშეწყობა ყველანაირი აქვს. ხო, და რბაზი გინდა სამედიცინო აღჭურვილობა გინდა თავის. რა თქოს პროდეორს აქ სამწუხაროდ პროდეორის ალბათ 50% გუნჩი არ არ გაქვს ეგეთი საშუალება რა. მართალია რა, და ნუ ერთის რო თქვათ, რა ქვია, პროდეორი და ტოპ 14 რო შემიდაროთ ხა ჩემპიონატები, მაინც პირველი სეზონია. დასაცყიშიაი რაიგზენი ცხობა ანუ სისტრაფეების ხო არის ახლა პროდეორი ზოგადად ადრესულ მეჩვენებოდა შედარებით იყო განსაკუთრებული تماشები სადაც სისტრაფეები მაღალი იყო მაგრამ მაგის ნაკლებობა იყო თიან ჩემპიონატის გამალობაში და აქ პირველივე ეტურიდან ეს სისტრაფეები რო სტრაფი გადაწყვეტლების მიღება არ გაქვსენდრო უბრალოდ რიფიქრო რაღაცაზე самисмеასაც შეიძლება ყველაფერი თუნდაც ვარდიშებზე იქცნობა იგი ნამდვილად ხო დაართული ჩემპიონატია ხა პროდეორის პროდეორის მე ძალიან დიდი განსხვავებაა ჩემი ანზრით ყველანაირ თამაში შეიძლება იქნება ეს მოძრაობა იქნება ბურთით თამაში უბრალო თამაში ყველაფერში ძალიან დიდი განსხვავებაა და რავი ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე ertuli ჩემპიონატია 14 რა სოფრიოში ხო ანუ იმ დღეს усმინე ნარიაშვილის ინტერვიუს და ნარიაშვილი ძახის ეს რაღაცას რო ნამდვილი მარათონიაო რა. ძართული სეზონი არიო და ძალიან რთულია რომ თელესეზონი თამაშო და ისვენო, აღედგინო და ამშეთქანო ალბათ ამას თქვენ რაღაც დონეზე უკერძნობთ, მარა სეზონი ჩვენ ჩვენ ჯერ არ აიგარებს თქო რა. მიშას იმ ხელა რაგბი აქ უკვე ნათამაშები რო ბევრი ჯერა აქე გამოვლილი და ხო, აქიდანო ეტყობა უკვე რომ ძართული იქნება, რა, შუააშ პერიოდი და ბოლო პერიოდი რთული იქნება. ახლა ვიცყვეთ, ჯერ ბებიის ტრაფე არ გვაქვს გადაკროლი ჯერჯერობით, მაგრამ იმედია ალბათ მომავალში. კაი, მოგიშოთა ძართულს დაუბრუნდით, იმიტომ რომ თქვენი არც ერთის, ესე ვთქვა, ინტერვიワン პოდკასტი მე ვწელი არ მენახავს, ან კომენტარები და ამ შემდეგ კი რა. და შესაბამისად ალბათ საინტერესო არის ჩვენს ფენელებისთვის თუ როგორ მოხდით რაგბიზე. მ მე მაგალითად ძალიან 8 წელიში ყავი თუ 7 წელიში ყავი პირველად რო რა გზა მივედი და თავიდან დავდიოდი ციხარაში ერთი თვე ალბათ ერთი თვე დავდიოდი ციხარაში და მე რაღაც წვრთელი იწვლებოდა თუ რაღაცა ისეთი ის იყო და გამოვედი გამო გამოვედი ვაფშე რაგვიდან და მე რე ერთი ჩენი ნაცნობი იყო ჩენი უნელი იყო ლელოში იყო და ტრენერს და ზურახორბალაძესთან მივედი მე ლელოში დიდი გომშტაודיოდი. ზურახორბალაძე და აქ ქორბალაძე ზმარი ეგ? ხო. ხო. და კეკე კამულაძე და ზურახორბალაძე იყვენ ჩემი ტრენერები თავიდან და 8 წლიდან ლელოში ვარ. მე და იმის მერე სულ ლელოში ვთამაშობდი 18 წლამდე. შემდეგ კი წამოვედი აქეთ. ჩვენს პკს არა 2-დან ბურბუტასთან გადავედით ბელიგა, ალიგა, თელი 4 წელი ბუბუტასთან ვიყავით და მე აქ წამოვედით ხა. ვეჭახებოდით ხოლმე ერთმანეთს ლელოაია ხო ფემი და ფირისფერი შენ laparake მაგທამაშობ ხო ხშიরাত რომანულებია მაგრამ ვრა راستი რომელო ეხა გიგანტი არის და შენ როგორ მოხდი მე მოიხსენებოთ სა락ბოჭახიდან ვარ мама მორაგბე იყო საჭოაკავშეს ნაკრებში თამაშობდა საქართველოს ნაკრები როცა პირველი ნაკრები შეიქნოდა აა ეგრეა რაგბის ბურთით გავიბადე რაგბის ბურთით მეკავახელში და მამის და ამსახურება რა ხო ახლა დღეს ولაპარაკე მამას შენს რა და აი დღემდე ისე უყვარს რაგბი და ისეა ჩართული ძალიან მაგარია რა ფანი არის და ყველა თამაშს არჩევს და ხსულ დეტალებს აკვირდება და ეს მიხარია რომ მიუხედავს რომ ასაკი ერთება ამას ამცუხაროთ არახდება რა და რაგბის ტრენჩში სულ არის სულ რა სულ მიყვება იმ წესებს თანამედროვე რაგბი იცის და ეგ მაგراس მიხარია და სულ შემიძლია რომ თამაში გავარჩიო თუნდაც შემემასთან ერთად სულიც ის სულ რაღაცაზე მითითებდა თან სორმითი თებებს მაძლევს რა და ეს არ მიხარია ა მარტო მამაშენი გაძლოს მითითებებს თუ ძმას თbilisi-ს თქმ ძმა დიდი კრიტიკოსი არის მაგრამ ნუ მართლა როგავთ ძაა სწორი კრიტიკოსი არის შენ იმ და სულ არჩევ შენ თამაშებს ბაქარტს მეც მოვიკითხავ აქ. სხვათჩོས་ არ წამოვიდა და რა თუ არ წამოვიდა ვერ ხვდები უთხარით მე შენ წამოდი თქო რა. მე ჩამოვიყვნა უცნაურად დრო არის რა სასწაული ხალხია შენ სარაგბოჯახიდან არა ხო? ჩემ სარაგბოჯახიდან კი არა სპორტსმენი არავინ არ არის მחשინდება საერთოდ. და შეიძლება ანუ ოჯახიდან ესмит კარგად რაგვი შენთან. ო ბაბუაჩე, papaჩემს დავყავდი. აა უფროსის, უფროსი, თელი, უფრ ერთი 5 წელი თუ 6 წელი papaჩემს დავყავდი ხოლმე სულ. ვარჯიშე სულ papaჩემს დავყავდი და დიდი გულშემატკივრები არიან ხო. კი, თან. და სულ იმას დავყავდი ხოლმე, არც ერთ მეღონი, არც ერთ ვარჯიში არ მაქვს და თენილი, იმიტომ რომ სულ ყოველთვის ისეთ დროს მოდიოდა ხოლმე, მივყოდი ხოლმე და ოჯახში დავხვდებოდი. ოჯახის როლი О, могу хсенება თუ ოჯახის როლი ძალიან მნიშვნელოვანი არის ბაბშობაში, როდესაც რაგბის თამაში წખებ და აი თუნდაც დედასაც ძალიან დიდი როლი აქვს შეტანილი და როდესაც мама მუშაობდა რუსეთში აი გადაწყვეტივა მიიღეთ, რადგან რაგბის ღი უფრო გამიტარებული ყავი, რო კადმოსულიყავით საქართველოსში და სააპკულバイაშმიოვით და მაგის გამო დედა დედამ ოჯახից კი გავყავით რა რო ჩემთან ერთად ყოფილი იყო ძალიან მაგარი და სულ რომ საჯვადი გაეკეთებინა რომ მე შედა ძალიან გორჩიგდვა ძალიან მერჩივით გაკი ახაც აკარია შენთან ერთად კი ა ორივე საერთერესო ზედმეც ახალი გაქვთ შოკი და ციხარა საიდან მოდის ზედმეთს ახალები ჩემი ზედმეთს ახალი მოდის ციხარაში რომ მიუვედი თავიდან იქ მოქცეს ფორმები და ის ფორმა მეცვა პირველ ლელოს ვარჯიშზე რომ მივედი და იქ ვიჭებ ვინც იყვნენ ახო პატარები რომ ვიყავით უკან ეწერა დედა ციხე რა იმას რა და ამიძგებოდნენ უკან და ციხე რა ციხე არი ხარა და ესე შეჩა ეგროვო ხო ენგი რა ჩემი ისტორია პატტი ჩემოს მე მამისგან გად მომეცა და ახალ შოკი იყო მაგრამ albat patarashis referatsometsotashoki viqawi ki da am patarashok shokis getsakhia khol patarashoki shoki patarashoki modi ekhat choda prodovze visaubrot tore joro archamishves tbilisi da ra xteba orivevs gaqvt natamashebi prodovs 3-3 tseli mara albat zalyan gaskhovebul pirovebshi krenobli ari gundi romelits Креноблергун, который, гассасვლел адი ბრძვის და შენ თვითონ გောက်ს на თამაშები ბოლო ორი финалი და ну 2018-19-ში იყო კიდე, топ-4-ში. Хо. Да შენ კიდე ну ორი акში, რომელიც балоцлеبية, მე-10 ადგილზე მე-10 მე-11 ადგილზეა და ну 2015-16 წლის მერე प्ले-ოფებისთვის აღარ უძოლია რა და გაიხსენეთ და ну რამხელა ხაობა რა მორгун чорис მაგაზე მინდა რო ვისაუბროთ. Чემი азрит დიდი გასხაუბა არის მაგფხრივითო რო შედარებით დიდი გუნდი არის grenoble 2000 შედარებით ორ მარტორეაქთან არა ბევრ გუნდზე დიდი გუნდი არის grenoble prodeodeo შეხისხე ისობით მაგრამ რავი რატომღაც ვერ ახერხებდით და ვერ ამოდიოდი თორემ რა და ძალიან ახლოს იყო ძალიან ახლოს იყავით ხა პირველ წელს როცა იყო ოიონა ძალიან მაგარ ფორმაში იყო და ძალიან შეკრული გუნდი ყავდათ მაშინ და აი თართული იყო მაგათვის მაგრამ წელს وانთან თემიასრი თუ ძალიან დიდი შანსი ჰქონდა რომ მოგებო რა წელს უფრო დიდი შანსი ჰქონდა და არ ვიცი რატო მეორე წელია ესე ორჯერ მოتازედიზე და ой უნდა დაвантаჟაკეთ მერე მონპელესთან Perpignanთან გადაგათამაშე ხო მონპელესთან Perpignanთან ორივე სადაძაბული თამაშია და ყველა ფერი თამაშია შენ კი ფინის ნახევარფინალებში თამაში წინა ამის წინა წელს ვითამაშე ფინალში და გადათამაშებადს состаვში და წელს ფინალი ზამენაზე ვითამაშა და გადათამაშება სასტავში ვითამაშა, რა ორი გამარჯვებული. სამწუხაროდ და გადაკომა გაოვი გრენოლს საკამარჯვეს. ნუ, მეც, მეც, მაგრამ ასე სამწუხაროდ. აკეთო პროიყვნენ ქართოლები დრეკთან. კი. ან პიროვნები როგორი იყო გრენოლში, ან ამასთან მსგავსი მი yêuხოვებული თუ არა, არა. არა. რამოსთან მი yêuხოვებული ვერ იყო. იმიტომ რომ მაინც აი მაგერეთ რაღაცეებში ვერაყვა ჩემი ასრედ გრენობლი რაღაცეებს რო აი, ჰავარჯიშო სტადიონი წერიყო ისეთი გასახდელები ძალიან ძოლებული იყო. ეგეთ რაღაცები მინიმალური, მაგრამ მე მგონი რომ მოქმედებს მაინც რა ეგეთ რაღაცეებზე, რომ არ შე არ იმასქნეს რა. მაგრამ ბიჭებიც იციザხდნენ, რომ არ შეცვალეს და არ გაანახლეს რა. მაგრამ ბექასთან შედარებით საწუწნო არ გახო არაფერი და. რა, საწუწნა. ორიაგზე რა სიტყობდი. დიდი შეხება არის და ორიაგში. დიდი მადლობელი ვარ გრენოვის. აბშარაფელი მოცეს. სულ ეს არ მიყვარს. да мис атсан უნდა იყოს მე მადლობა ასუხდი ორი акс რადგან მე დობა გამოიჩინეс czym twists და ის თამაშები მომცეს და მე ჩემი თავის გამოჩენა შევძელი ეგრე ამიტომ დასაფასებელი უნდა დაუფასო ზოგადად რა თქმა უნდა უკეთეს ვინატ્રેვდი უკეთეს ინფრასტრუქტურას ვინატ્રેვდი ხრობ ვიყავი და რო ვაკვირდებოდი სხვაგუნდებს. ეხლა წა რა? ბიჭები არიან იქ და კი, ანუ ბიჭები ვიყავით ერთად, სხვათა შორის და ეგ ეგ კარგი იყო რა. აგზნობდი თავს. და ის აგზნობდი თავს варто? ახაც აგზნობთ, ახაც ვერ მიხარდება. ხო და ეგ მართა დიდი ოპერატესობა არის. ალი კი მომდე ნატბები მიყავით რომ ჰოლმენ და შეკრება გიჭირდა ერთად იმიტომ რომ და იპოვო კიდე ადგილს 167 ადამიანს და არა არა ხონმარა გრიალო და ეხა რა ორი აქი ყველა ინტერვიუში და ჩვენც ვიცით რა ისტორიები რომ არ არის იდეალური პიროვნების სპორტმენისთვის ხა დღეს იმაზე შეგვიყვანა რა ქვია სამედიცინო ოთახში შეგვიყვანა და ქართო სტრაპებიც არ მქონდა რა საკმარისი ხანდახარო ხა ეს ოჯერო მინდოდა აფტისთვის რა დამესტრაპა პარზახზე აღარ აღარ იყო ხოლმე და გასაუთებ თამაშებში არ შე ერთხელ სიტუაციაში ხოლმე თამაშებს თამაშზე არ მეყო რა მაგრამ ნური რეალურად ეგ არის ხო პროდეორში კარგი და ციდი გუნდები არის ანუ ჩვენთან ესე არის გულშემატკივარში ჩაცセული რა წეში რომ აი არის პროდუქში კარგი გუნდები და ერთ-ერთი მაგალითია კრენობლი და არის ცივი გუნდები ბჭალებში ორი. ჰო აი ბრივი თუდაც პროვანსი პროტო 14-ის გუნდი არა ხა. პროვანსიც ჩემი აზრით რო კაი ინფრასტრუქტურა აქვს ძალიან აი. პროვანსის ბაზაც ძალიან კარგი არის. ხო და მაგადში მე გრეგუნდები არის რა ეს კრენობლი ის ბოლო წლებია გრენობრი ხა ლიდერი იყო პროდეორის იმიტომ რომ წინა წელსაც მინუს 6 ქულით დაუიצאთ ჩემპიონატიდან და მაინც გავედით იქამდე რა აი აჟენის მიკვირდა სულ აი ერთხელ აჟენში ვიყავი გასულაზე და აი ძალიან მაგარი სავარჯიშო ბაზა მაგარი სტადიონი და როგორ რატო არიან ეგრეთადბლად თქო რა ეგ ზამიკვირდა ხო ხო მაგრამ ორიაკი ხა ეს ციდი გუნდი ბჭყალებში ვითომ მაგრამ კი, ნაtorchება რა პროდეურში, რა იცით რაღაცა, იცია როგორ დაშენდნენ და როგორ და ესეან და ეგეთი პოლიტიკა. ქართველები და ჰოლანდიელები მიყავხართ, არა, ეგრეა. აა, იცი რა მეтереს რაຊურჩავდით? ახლა ახალგაზ და მურაგბეებს ვინც მოდის რა პროდეურში რა. იმიტომ რომ თქვენ ეხა მაგათ აქვს უფრო შანსი, თქვათ თამაშობთ თქვათ ჩავლომში მაგალითად, რას თქვენ რეალურად არ გქონდათ. ისე დროს წამოხედეთ, აი ორი აქში წამოსვლა და თუნდაც თქო გრენობელში წამოსხა გრენობელში ალბათ უეჭველი უნდა წამოვიდეს იმდრო ყველანაირი პირობა აქვს აი ორი აქში როგორ რა უნდა გაითვალისწინო აი მაგაზე ჩემი აზრით აი არ ვიცი რა პასუხი გაგცეს იმითორო მე ცე ხა დავიწყე თამაში ნორმალურად და ხა ვაგროებ გამოცილებასაც და იმ ხელა გამოცილება და ის ჯერ არ მაქვს რო ვინმეზე რამე ის მიწე რა მითი თება როგორ მაგა ჩემი აზრით რო რომ ეხა დაბალიდონის გუნჩი წამოსვას ჯობია შავლომში გაჩერება, იმიტომ რომ შავილომი ისე არის და ისეთ კაი ჩელენჯს თამშოუს ისეთი პროფესიონალური არჯიშები აქვს და ისე ნაკრებს ისტავთან ერთად ვარჯიშობენ, ნაკრებს biçევთან ერთად ვარჯიშობენ და შეიძლება გასამithareბად უფრო კარგი არის, იმიტომ რომ პატარა გუნჩაკრო ჩამოდიხარ შენ თავს, შენი თავი შენ თვითონე უნდა წარმოაჩინო და შენ თვითონვე უნდა აი გამოიჩინო ყველაფერი თავი და ნაკრებში შავლომში უფრო ბევრი დამხარე ფაქტორი გალბა. მაგრამ იმას იმას ისე თქვა ეს რომ ორია კი მაგალითად თუ დაწხვედეთ თუ არა ორია თუ დაწხვედეთ თუ არა ალბათ ეგ არის ხო ალბათ ეგ იყო ხო ხო მაგრამ ნუ აი დაგეთყვით აა ეგ არის კიდე ადამიანებზეც დამოკიდებული შენ შენი თავის იმედი თუ გაქვს იცირო შეგისმინო მიხედა თუ იმსა რომ გუნდი რო თუ ვერ გიწფოვს ძალიან სპორტულ გარემოს ხო შენ შენ თავის იმედი თუ გაក្តდა შენ შეგეძა შენ თავი გაანბითო რომ იმის მიხედვით რო შენ თამაშებს ითამაშებ და შენ ყურადღებით იქნები ჯამრთელობის ხრივ სპორტული ცხოვრების ხრივ ჩემი აზრით კი უნდა წახვიდე. პირველი რიხი კიდე ის არის მნიშვნელოვანი, რომ გიპგახთე. აიეგუნა სამი წერტილი ფორმაცედიფი გაიარო რა. რასაც სამწუხაროდ, რასაც სამწუხაროდ შალომში ვერ შეძწ, მაგრამ ჩემი აზრით, ნაციონალური ერცი როგავს, გუნდი და CDF კონტრაქტს ვერ გიფორმებს. რა თქმა უნდა, უპირატესობა შალომს აქვს და შალომის შავილომის ვარჯიშის დონე უმეტესობა, უმეტესობა პროდეორის გუნდის სავარჯიშო პროცესს ჯობია. ხო, მაგრამო ფაქტია, რომ ეს ჯიფი ნიშნელოვანესია, იმიტომ რომ ხო, ახალ კონტრაქტებს რო აფორმებდით, ალბათ მაგანაც იმუშავა, რო ჯიფები იყავით და გამართო. და ახლა ნელ-ნელა არ თულებენ უფრო და ყველაფერს ცდილობენ, რომ ნაკლებმა უცხოელმა მიიღოს ჯიფის სტატუსი და ახლა როგორი იქნება, ანუ მეორე თემა ეს არის, რომ ხა მე ორი მაგალითი თუნდაც ორი 액ზე, შენ და სამგინანadze ორივე, რა ვიცი, მან დაიწყეს და ეხა ორივე ლეონში ხართ, კარგად ხართ და ამავე დროს პლასტერმე მაინც არის რეალურად. არა, კი ვერ გაიგებ მაგას როგორი იქნება, იმიტომ რომ შეიძლება ჩამოხვიდე აქ და მაგрад წახვიდე წინ და კარგად წავიდეს ყველა ფერი და შეიძლება ჩამოხვიდე აქ და რაღაცა არ გაგიმართლოს, ცუд მომენტში აღმოჩნდე და ო ძალიან ცუდა წაგვივიდა ეს ყველაფერი მაგას ვერ გაიგებ რა სპორტია და ცოტა რაღაც ეშში გამართებაც ჭირდება და ესეც ინდივიდუალურია ჩემი აზრით შანსებს უნდა შევდო მზად რაღაცა ვესთავ და ეხა ეც რა მაინტერესებს შენმა ძმა მოყვა ჩვენ გვაქვს პოდკასტის შეწურება მხოლოდ პატრონის წერებისთვის და შეგვიძლია დაგამუგვეწეროთ შენმა ძმა მოყვა ესეთი კარგი ისტორია რომ ორი რაღაც ძალიან დაბალი ხელფასები არისო და მეერეო ლუდის დამსხმელად გამუშავებენო რა და ეგ 25 ევროს ისტორიას ამბობთ. ნუ მიგინდა რომ მოყვეთ. ნუ ვიყა ვაყები მოხა. ნუ მოკლეთ, ეს მარში ვარ პირველი წელი არის და ხელფასს დავალით ვუყfstა თუ გაიჭirs ახლა. და გვაქსაშველებო თამაშის დღეს, ჩამოვაცხად ლუდინა 50 ევროს კიリცხავდა რა მენეჯერი ხო და ნუ ვასხამდი ამ ლუცდანუ ამアドროულატ მე ახლა რაგბი იმენა ასე მინდო და ყურება დიდი გუნდი تماشობ სიმომენტში ეს ვარებს შვილო ყავი და დიდი გუნდის تماشი არის მეთქი ახლა თან თან ვასხამ თან უқуვრებ გამოვალ ხოლმე რა ცოტა ხალტუროフィკით მე არა ვარ ეგ მაგრამ იმით რომ მაგრათ კარგად კარგად არ ვასრულებ მაგრამ იმით რომ ძალიან მინდა تماشი შევურო ეს 50 ევრო ხო კაია ნუ მოკლეთ კა ეს ერთი კვირა და მე ცხება 25 ევრო მეთქი 25 euro rato damirzga miwedi merve nache da metkhi 50 euro rato ar damirz 25 ar sheno tamars uqurevdi odan nache var jer ariqavi sheni gundis qurebistvis dagtsajes kho ki o magare gundi ari mokle mant kide bevr ragats ekneba mosqoqli mara grenofshi rogor iqos goris qopet po ekpodkast gari ire 10 ar qop ხდྱི་დი ხელფასს არც grenobli გამოირჩევა, მაგრამ ეგეთი რაღაცები არ ყოფილა ხოლმე რა. ან მანდაც ხა ძალიან ძველი ქართული იყავით, რაღაცა, აი მანდაც გეკთავდა გასახტარი ვიცი. ეგ ეგრე არ გახსენდება ხოლმე რა. ორივე სამაფარ გახსენდია. ახალგაზრდა ნაკრებში ორივე ესე კარგი პერიოდი გიყოთ რა გავლელი, რა შენ 6-ის ტურნირ რო იყო, ეგ აქვს სათამოშები, შენ კიდე საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო 20-იანdelta ნაკრების წევრი იყავ. და შენ და გასახელდეს თუ მახსოვს სწორად? ამ თოთმეცა უკვე 15 ეალოში ვარ ნომერში ხო მე და ლექსობორდული დაორეხეში ორივე ხო მან მან სოთა უკეთეს შედეგი უნდა დაგვედა ხო დრედლდეთ არა რესურსი ვქონდა რომ უკეთესად დაგვედა მართლა ძალიან კარგი ნაკრები მქონდა უბრალოდ ის პრობლემა იყო რომ მანამდე თამაშების თამაში ვერ მოახერხეთ რა არ მქონდა ისეთი შეთამაშება ეს ახალი იყო ჩვენთვის სოთა დიდი ნაკრებების ძინა კონტექსტად თამაში მე უხედავ ყოველ ფესთან მე ამ ჩემპიონატ მართლა მაგრატვისზე ამოვნე ძალიან მაგარი ატმოსფერო იყო გუმში და მე ძალიან ყვაფილი დავრჩე მაშენ არ და მიხედა თუ ისა ზან დაღლილი ვიყავე მართლა რო წავედი ამ ჩემპიონატზე ფინალში ფინალი მოვიგეთ იმ პოარების ფინალებს მოიგეთ ხო ეგრევე გადაფრინდი მე არ აღმი ნიშنيا მეორე დღეს ლეონდიდან გადაფრინდი სოთაშე სეგრეს სახარტო და ეგეც რა მაგარია ეს პოარების მოგება ეხა და ბისპორს ჩემპიონად ის მოგება ორიაკესთვის, როდესაც ნუ პულუზა და ასე შემდეგ. დავამარტ მეოთხე ფინალში კლერმონდი, ნახევარფინალში პერპინიანი, რომელსაც 13 თამაშochondა ზედიზედ მოგებული მახსობს და მოიგწათ ორიაqua პულუზას. აერ. აერ. აჩიებს ესე გიქისროთ თენრა. კი, კი, აი ეს კურიოზული ისტორიაა. 140 ევრო მოგცა პრეზიდენტმა. სასმელი იყიდეთ. ყველა ერთად ხო? ყველა ერთად. გაი, ნუ შენ კიდე მართლაც ხარ ჩემ ჩემთვის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი ტურნირია 20 ნდელს დამსოფლიო რა რომელსაც აი რატომ მიყვარს? იმიტომ რომ ყოველთვის ახალი მოთამაშები ჩნდებიან და უყურებ და ვიღასა გამოჩდება სასწაულ რა ფი თამაშებს და თქვენი წელი შესაძაც საქართველოს ისტორიაში საუკეთესო შეგედა ამყარეთ 2 tier-ს მოგეთ ჯგუფში და ნუ მე ძა მაგარი თამაში იყო მეც შესაძაც ზელანდიასთან ლელოც stade ძალიან კარგი შეფათშორის რა იყავ რა თო იყავთ ესეთი მაგარი გუნდი მაგწელს რა რა იყავთ რატო იყავით და ზოგადად იგასაკი 2003-იანები და 2004-იანები აი 2003-ენებს ზე უფროuitყვირო ძალიან შეკრულები იყავით რა ერთად რა და თითმის წინ ნაკრების birti ვინც იყო შეკრულები იყავით ძალიან მეგობრულად იყავით და ძალიან кайურთიერთობა ქონდა ყველა ერთმანეთთან იმიტომ რომ 엘իտ акадеმიიდან მოვიოდით ერთად და დიდი ხანი უმეტესოვალეოში წვიყავით ერთად 엘იტა აკადემიაში და მე კიდე 18 წლამდე ეს აფრიკის ტურნირი 2021 წელს მე ბიჭემა ითამაშეს კიდე 22-ში ის სოფლიო ჩემპიონატიც უკვე შეკრული გუნდი შევხვდით და მანამდე მე არ მითამაშე ის თამაშები ბიჭემა ითამაშეს ინგლის მოუგეთ და უფრო ცოტა თამამად დამაჯერებლად წავედით იმ ტურნირზე რა და ისეთი იყო რა, კარგი მოთამაშები ყოდა, იმიტომ, კახოიძეს ერონუნაკრებშიც ochonda ნათამაშები. სერგია შენო grenobში უკვე თამაშობდი. კი, grenobში ფინალშიც ochonda უკვე ნათამაშები და სერგი 파리ში 파리ში თამაშობდა და ი quyềnოშიც მოთამაშები ვიყავით რა. კაი, კაი გუნდი იყოს და კიდე ძალიან ისეთი იყო რა, ყველა ერთმანეთს პატის შემდით. ყველა უშმენდით ერთმანეს და ის არ მქონდა რომ ხან ახალგაზდური და ის იყო აი ჩვენი თავისი არ მქონდა რა. ყველა მუშაობდით გუნდისტვის და მაგას ვაკეთებდით და ეგ იყო ჩემი აზრით ყველაზე დიდი კლიუში მაგ ആക്രമებში. და 6.020107 203-იანი იყო სოთაშორს და ის გამოცილებაც აკრიფეს. ამ მოემზადნენ მაქენა. მოემზადნენ და მოემზადებელ თამაში აი როგორც თქვა ინგლისიდან აი ეგ უສຸດatek daguakda maşin chem yasit. Kho samianebi uketesi sasakia ori. Bari maşinats a shen shen nakrepsats da mere shen shen ma ma sopliozets qavdat. E khamots kai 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 short va iqo. Mara shen nakrepsats da shen nakrepsats orives konda is rakhvia. Mouli da sherkinebashi viqavits sastavla dominantebi orive turnirs. I eg eg ukve bubuto samsakhureba. Oi eta khve. O imitoro zan ა წელსაც და წინა წელსაც აი აფრიკაშიც რო ვიყავით, პატარები ვიყავით სამი წელი თმაზე, მაგრამ مولში და ეგეთ რაღაცებში ძალიან უჭirdათ ჩვენთან და ბანტურიზე ხო საერთოდ იტალიასთან იმას مولში და რაღაცებში და ბანტურსაც უნდა და იდეალური مولი და აი მართა აღწევდა მაგასა ხო რანაირად აღწევს ამას თქვა მე კურსი მეტོ་რონო ხა თითნაკერფში არ ვართ ეგრემთლა და ნუ 20-ე წელს ფაქტია რომ ჩვენი იარაღი ზუჟუგური უწევდა ნამდვილად ცოტა ცოტა ალალა ბალალა კი ანდა და რა შეიძლება კიდე დადო შეიძლება ნამდვილად და აი ბუბუტა ახსენეთ რა და მახსოვს რომ აფრიკაში 20-ე წელზე ბუბუტა საერთოდ ბიზარმინცეს თუ გამოაბრონეს და ერთი კვირა თუ რაღაცა პერიოდი ზუმით გავარჯიშებდა და თქვენი ქვარჯიშობდით თქვენი თუ რაღაცა ხო რაღაცა პრობლემა შეექმნა საილჩოსთან თუ რაღაც ეგეთ პრობლემა იყო ზუსტად არ ვიცი და ცოტა მოგვიანებით მოუწია ჩამოსვლა და ისე იყო რომ ბიჭებს უნდა გაგვკეთებინა რაღაც ეიტომ რო შერკინების ტრენერი ბუბუტა იყო ბუბუტას უნდა ვარჯიშებინეთ და აი ბუბუტა რეკავდა ხოლმე საღამოს ბუბუტასთან კრება გქონდა ხოლმე ტელეფონით ერთვებოდა მე ზოგჯერ ვარჯიშის პერიოდშიც ერთვებოდა რომელიღაც ტრენერი გამოდიოდა და თან გულაპარაკებდა თან ის და მაგიტო ვიძახი რომ ბიჭების ისეთი კარგი იყო და მოკიდებულა ერთმანეთს აი ერთმანეთს რასაც ვეუბნებოდით და რასაც რომ ვიძახით ჩვენ თვითონ ვარჯიშობთ ხო ჩვენ თვითონ ამიტომ ბერკინების ვარჯიშ აუტის ვარჯიშ და ეგეთ რაღაცეებს და შენ რო ერთმანეთს ვეუბნებოდით ამას, იქ არ არავინ არ აბრუნებდა იმ სიტყვას, რომ აი ეს ესი არა, ეს ესი არა და ერთი აზრი გქონდა და ერთი მაგიტო აკეთებდით რა. და თითქოს ერთი კვირა უვარდიშეთ ეგრე, მაგრამ დიდად არაფერი არ შექონდა. არა, გასამბო პირველვე თამაშზე და მერე მთელი ტურნირი ძალიან კარგი იყო. აი მაგ რაღაცებით მინიმალური ურთიერთობებით და მეებით ძალიან კაი შედეგამდე მივედით რა. მინდა შევეხო ზელანდიის თამაშს რა. მაქს ოფლიოზე, ისე რომ პირველი ჰმ არ უწოდეს თი ყველაფერი გიქნეს ანუ ვერ ვიჯერდით მოთამაშებს ერთი კაცი გაიქცა და ლელოს دبდა ეგეთი შეგრძნება მქონდა რა 23:00-მდე ავიდა მგონი და მერე ნუ თამაში დავbrundit თან მაგრად დავbrundit და აა მე პირადად ჯერ ხონუი შოკი ვიყავი მთელ მთელ თამაშ ყურების დროს ზელანდელების თვალებში დავინახე შიში რო შიშობდა წაეგოთ რა ნუ შენი ფანტასტიკური ლოდადე და შენ როგორ გახსოვს ეგ თამაში აუ, შემთთვის ძალიან მშვენიერი იყო ერთ ამ, ძალიან მინდოდა ზელანდიასთან თამაში, ბავშვობიდან ზოგადად რა. და მაგ თამაშიც ვითამაში ერთ თამაში და ლელოც დავდე. კაი გამოვიდა, იმიტომ რომ ძალიან მიუახლოვდით და მართლა ძალიან წერექსი ჩავაგდეთ ისენი. მოედანზეც იგზნობთ. ხო, ძალიან ისე იყვნენ, რა უკვე არარეულები და აფორიაქებულები იყვნენ. თაშე ისე იყო იმ 15 წელში შერკინების დაყენება აღარ უნდა და რაღაცა ისეთ რაღაცებს აკეთებდნენ, ნო არ ვიცი და საჯიც ძალიან მეერე უცვათ რომ ძალიან რომ დაიძაბა და ის უცვათ შეтряანდა ისე ერთი ცეთი ჯარემ მოგცა ნუ ძალიან ისე იყო რა მაგ ტურნირზე მაგის ფაქტორი იყო ძალიან დიდი მე მგონი რომ აფრიკასთანაც რაღაცა ისეთი მომენტები იყო და ისეთი ის რომ ნუ რა შეიძლება და მაგტომ ეს მოგებაც განერდდა ეს თან არა ნუ მართლა ძალიან кайცელი იყო ეგ რა ამ უცნა მდელებს და ახალგაზრდებს შევეშვათ. გადავიდეთ დიდ ნაკრებში, ორი ვეს გაქვთ უკვე ნაკრებში კეპები და ის ერთნაირო ბა გაქვთ თქვენ რომ ორივე მოხდით საკმაოდ უცნაურად ნაკრებში. შენ დაगेザხეს სოფლიოზე 2023-ში პიჯისტანის თამაში პირველი თამაში. но самцохароц завაგет, мара, сасწაული თამაში იყო, შენ კიდე პორტუგალიიდან გავფურის ტესტებ ზე 20 20-ში ხო. ბექსონამდე ზაღინამ ავატკარტე ნოდუე, ახალი ჩავაფრენდი ვიყავი იტალიიდან. და რა ასე უცნაურად უცებ მითხეს, რომ გამდვი მასა ქუთაისში იყოს სათაშორის შეშობიო. ნამდვილად ჟორასთან სამდი, კიდე და ჟორასთან ერთად იყავი და ისინის სამდე და შენ არσουνდი რა. ეს ეეჭი და გამოგადგა გარდავე ალბათ. რა შეიძლება. ხო. თუ რო ხარ ახოლია საერთოდ ხეთოდინაკრამ შედაოს და. ისე და საღლენე ხა. იკდაღლა აღარ იყო უკვე რო დავიწყე. ისე მე ვიყავ ის. ანუ რო არ მომელოდით ხო, ისე დაგიძახენ რეალურად. მე აღარ დაარმოველოდი. მე მე საერთოდ არ მომელოდი, იმიტომ რომ აფრიკიდან ვიყავით 3 დღის ჩამოსულები. არა აფრიკი და რო ჩამოედით მეორე თუ მესამე დღე იყო ხო? 800 აბაშიძემ დამირეკა რომ ეშე და ეშეო ნაკრებსიო უნდა მოხვიდე ვარჯიშებზეო ეს ეს ბორზეო და აი ამუშტერდი მეთქი და საფლიოს ბორზე და ის და თან თუ მოგიციят პირველივე არა მანამდე ეს ბორი გავიარე ბორზე ვიყავ იმ დღე არა ეს ბორი ვიყავი მაგაში ხო იაფრიკი და ჩამოედი მე ის სამშოტლანდიეს წავიდוני მანამდე ვიყავ ვიქ და მე дебუტი მქონდა, дебუტი მქონდა ფიჯისთენჯისთან თამაშზე. და ფიჯისთან დაძახება როგორიყო და მ კი არაო წამოვედი გუნდში, ჩავედი მე მე და გუნში დავიცხე ვარჯიშში და მაგაკაკრას ვთამაშობდი კაპიტნის ვარჯიშზე ვიყავი. და მა დილით მქონდა ვასოს მოცერილი და ველოდებოდი პასუხს და კაპიტნის ვარჯიშზე ვიყავი და მე რო უკვე ისე იყო რომ დამიზახეს რომ გამოდიო, უნდა წახვიდეო რა. და გამოვედი და ამიღო ფრენა და წავედი იქ. ჩავედი ლაურშელში და ძალიან მაგარი თამაში გამოგვიდა ეგ რა. კაი თამაში, კაი გუნდი და ის ისეთი გარემო იყო ჯერ სოფლიო ჩემპიონატი. ვერს წარმოვიდენდი, თუბულე ჩემპიონშე დებიუტი რაღაცა საკმაოდ უცნაურია, ხო? საკ თამაში ძალიან, ჩემი მოელი წარმოვიდგენდი, ვარჯიშობთ რომ სოფლიო ჩემპიონატზე წავიდეთ და შეპირდები სოფლიო ჩემპიონატზე დაგიძახოთ. ორივეს გაქვთ რიჩარდსთან ათამაშები. როგორია იმის ნაკრები და მის スタფი რა რა შეთხოდით რა? რაც შეაფასებდით, კი არა, მარა, ნუ რა დეტალებს ნახულობთ და რას მომულოთ. ირაკლის უფრო მეტი გეუძდა მეტი დაბარა გასართერას. გავი ჩემი აზრით ის ის საქართველოს ნაკრებს ვითომ ადრე როგორი სტილის ქონდა და ის უფრო ეგეთი ისეთ ინგლისური ინგლისელი ხო არის თვითონაც და გლავრი რაგბი მოთამაშეა ამა და ეটাকে განაჯი გაჯახება, ბოჭვა, შერკინება, მोली ეგეთი რაღაცები უფრო მოთამაშეა თვითონაც პირველ ხაზებია ხო თვითონაც ორი ნომერი იყო და თვითონ არის შერკინების თოე ტრენერიც და ის ა თვითონ გავარჯიშებს ხო შერკინებასაც თვითონ გავარჯიშებს და ზან ისეთი მაგას აქცევს დიდ ყურადღებას რა ზალის მიერ თამაშით რა უფრო რა ხო ხო ჩვენ ჩვენთან ახსენები მაგრამ ეხლა ხაზის მოთამაშეებს დაფრინავენ ისინი ე ნო აგერ ერთი თქვენიანი დაფრინავთ აგერ არის ეს რა ქვია სახელიო დაფაზა ვორდენ აა 200 მეტრალე აღშتبهინდა აბა იგაუ სტრალიიდან რა იყო რა ჩაატარეს მარა ნუ მერე кайი იყო იმ რო მოფრინავდით ერთი თრავ შავედით და ნინი დატაბუ სამოდიან ჩემს კანდა მივიდივარ მე და მოდიოდით საქართველოსში და ურასეკაცა ეს ზუგზე خل დამარტყა ვერ მივხვდი და მივიხედე და საღოლ მაგალილო იყო და დაતો. სოთად გავხდ სასუცადის. ეფიკას კარომებ არა ვთქვი ვერ მიცო. ავერი. აა ისაა ის. რა ნოემბრის ტესტები მოდის. ჯერ არ არის შემატგმობა დასახერებელი, მაგრამ ნუ ორივე მოიაზრებით, ხო? ნაკრების გაფართოებულ შემატგმობა და ასე ვთქოთ, ხო? ნუ იმედია მოხდებით, მარა. აა რას ვიტყოდით შენ ტესტებს ზე, ანუ რა მოლოდინი უნდა გქონდეს ხა ტონგა, იტალია და შავების 15 ეული. სამი ეთამაშე ისეთი არის რომ ეხა ზელანდიის, ზელანდიასთან და იმაცან, არ ვიცი ერთხელ გვაქ მონგო იმ სოფლე ჩემპიონატი ზელანდიასთან ათამაშები. ზელანდიას 15-თან არასდროს და ზელანდიას 15-თან მე არ მახსოვს. და მოლოდინები როგორი უნდა გქონდეს საბრძელო და მოსაგებად გავალთ ეგ აუცილებლად. ჩემაძრეთ უფრო იტალიასთან იქნება უფრო პრინციპული თამაში, მეტორა ბოლოს ბოლოს ჩვენთან ვითამაშე და დაوامარცხეს და ეხლა ძალიან ნიშნული თამაში იქნება, მაშინ ბიჭებავა მაგარი თამაში იქნება. მაგრამ ნუ იტალიას ეხლა ხო ძალიან кайგუნდი ყავს იდიაში 6-ზე, დაბრტ ხუნოს ორი თამაში მოიგეს და კი, კი, кайგუნდი ყავს ძალიან, ჩვენი გუნდელიც მონტიონე მონტიონე. მაგრამ ჩვენ ინიაშვილი ყწავს სტავუცაძე ყწავს. ანუ მერიც ყავს ჩვენ, მაგდან ბადжереლო ანუ მარა ძალიან кайგუნდია ჩემი ძალიან кайგუნდი ყოჩი მარა ჩვენც უკვე იაპონიასაც მოუგეთ ხო ისე ნახოთ ნახოთ ხო ჩვენც ხა იმედიანად დათ არ გამეგოთ არასწორად არა არა გერვაში მოვიდივართ ხა მოვიგებთ თუ წავიგებთ თქვენ გვარჩი ვიქნებით ხო ხა ამას არა ისე თონგასთან აუსრულოთ მოსაკებია ჩემი ასე სამხი თონგასთან აიდექ ე უკვე უჭოლ მოსაკები თამაშია რა და იმედია მოვიგებთ კიდეს და ამ ჩემი გულშემატკივრის გამიდანთან ერთად ერთადერთი თამაშია რომელიც ახში გვაქვს რა ვენო ეს ახშიラ дверეს წრები და ეგ ცუდი არის რა მაგრამ ნუ აი სტონგასთან იმედია მოვიგებთ ეს გამარჯვებას ვიზეიმებთ და იტალიაშიც ჩამოვალ და გიგულშემატკივრებთ შავების 15-ში იქნება squad-ის 8 ნომერზე ალბათი დგება ლაკაი და ასევე იქნება ნოა not him i'm going to guard რომელიც შეიძლება უკვე ეთამაში ოცამდელების ფოფლიოზე. ხო, ის ეგენი საავადმყოფოში დაასახელეს რა. 8 ნომერი და 8 ნომერი და 9. მაშინი ნიძგნენ. ხო, ორივე ძალიან მაგარი მოთამაშია და ეხლა რევანშასაც გvecneba და იმედია გამოვიყენებ. მე მაგრა მინდა რო შაოს მოუგოთ რა. ესე ყოხას ვინახო. მაგრამ ძალიან кайი გundi დააყენეს ეხლა ეგეთი მარტივი არ იქნება მეუღელად იმისა რომ მეორე შემატკვლობა არის და ნამდვილად შაოს. ხო, შაოსის მეორე შემატკვლობა. აა فنехак rato right? chamovedis lionshi ki gwindoda tkuenta podkastis chazera mara gvaqs tamashis tat franceston kwiras es ukero gava albat chem gvemod gvesodineba shedegi gamtamashis mara rogori molodinebio ravi molodinebi saxshi tamashobs da musagebat gaudivart autshiloblat imeto ro ak saxli tamashis zan mishnovaniya da didikhaniya alios artsaugia ara სახリス ძინა წელს, სახリス თამაში თვითონს ყოლა მოიგო ლიონმა. წელსაც სახリス თამაში არ წაგვია, მაგრამ ძალიან ახლო ახლო თამაში მიდიოდა, ძალიან პატარა ქულებში განსხვავება და ეხავეთ თებით რომ დამაჯერებლად მოუგოთ რა. ეგ ზედა და ტოპ ტრედის სოლედი იყო. ხო, ორივე შეცვლაზე ხარ ძალიან გამიხარდა რომ შემოადგენლობაში ხართ რა და გეგულ შემატკვიროთ მაქსიმალურად. და ირაკლის შევესტები ჩეცვიდან რაც შეიძლება მეტი ზალა შემატოთ მეორე ნახევარში. დარწმუნებული ვარ რომ გამოხალთ ორივე ძალიან დეტალში დაგიკრავთ რა. ეგერテ დაღდია და. ნუ შენ შე ფათა შორის ორი თამაში კი მოსწერ მე რო როში წააგეთ ხო? კი ორივე გასვის თამაში იყო და ისე მომიწero პირველად თამაშობს ახრის თამაშს ახ. ხო და იმედია რომ პირველ გამარჯვებასაც იქნება. ხო იმედია რომ პირველ გამარჯვება იქნება. და ეს ახაც ეგრე არის ლივონშიც და ტოპტო ხვენც ნუ მეტეს გუნდებში როაცაში და თამაში უჭველი მოსაგებია გასვლაზე ფეცადოთ მოგება რა გააჩნია როგორ უნისტან გადიხარ და როგორ გადიხარ თორე არი ეხა მაგალითად ლაროშელთან რო წავედით ძა ერთი ათი მოთამაშე მე მგონი დაასვენა და შეცვლა გააკეთა ბევრი მოთამაშე ისეთი წავიდა რომ ვისაც თამაში არ უწევდა ბევრი რა იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ რთულია აჩვენევი მეც სეზონი გზელი არის და ზოგარ რთულია ეგრე ყველა გასვლაზე ვერ ვერ წაიყვანს აუგეცო შემაძგემლობას და ცდილობენ რომ გუნდებთან როგორც ლაროშელი, ტულუზა, აა რომ მაინც შეიძლება ხონდეს ზალები, რომ მეორე სახში უкетეს უნდა აყენონ, მაგრამ რა თქმა უნდა არის გასვენთამაშები, სადაც თუ გინდა top 6-ში შეხვდე, უნდა წაიყვანოს აუგეტო შემართგნელო. აი وانთან რატო ვერ მოიგეთ მაგალითად რა? აი وانთან შეიძლება იყოს ის ყველაზე შესაძლებლობა ხონდა რომ მოგგებო, მაგრამ ბევრი დაკარგული ბურთი იყო ჩემი აზრით. და აი სადjbossro tva tsimartle p'irvatayemshi magrad gaqvtsira, magaram main chveni brali upro aris. Gaushvit kheli dan is mogero. Khteba khonme ra. Da bev ertileno archaqvitvales, ai santimetreb'i iqo ra. Gasvis tamash'i mains bev radurt'nua. Ano samtsokh'aro ara ek kho? Ki, ki. Rato ro ai, anu saprangetche k' topro deurshim ma, gdan akhi ekro. Monde marsani ori ekes tamash'e viqavit bekastan da მაღალი ბოჭვა გააკეთა თქვენ მომთამაშემ მონდე მარსანის მომთამაშეზე და ყველა ყვირის ხო აი როგორც კი დაიწყო გამეორებები უუ რამდენი რას აჩვენებს აი მაგრა წენехаვებს წენехаਵੇਂ მესაჯებს მაგрет და საშორის ლეონშიტ ცოტა უმრო და გააქტიურეს გააქტიურდეს მაგორებები მე გონი რა მე რაც ნახე რომ აი დიდი ცოტა ისეთ დიდ ხალახებში და ისეთში არ არის ეგრე რა უფრო აი ცოტა პატარა ხალახის გუნდებში უფრო არის ეგრო იმშა ძე იყირილი და ისეთი схმაური იმიტომ რომ აქაც ხა დიდად მაგ მასე ხმაური და ის არ არის რა თუ კიდე და დავწნე ხოლთ ეხლა გრენოფშიც არი კაცი ორჩოვოს გრენოფშიც არისო ეგრე რომ აი ისეთ galaxy-ში არის ეგრე სადაც უფრო გათვიწნოვიერულები არიან რა გრაკში მაყურებლები და კომანგები იქ უფრო იციან ხოლმე საجزეს ストრიც ხის მეგენ აა ნუ აბა აი პატარა galaxy-ში უფრო იციან რა და ნუ ლაროშელს რო ეთამაშეთ ეხლა რა მაგ თამაშსაც შეიძლება ხო ხო ცოტა მგონი შენ შემოხედე პირველ ლაიმის ბოლოს ხო? 25 წელს შემოხედე. ხო და მოიწია ქართულ ქართულ კიტაპეროს ხო? ხო სვანისტან და გუნთაასთან ხო? ხო ეგაც მაგაცა დაა მიხარდა ეხამნე ქართული აკედიკს როდ გახარდა. თამი და სვანის ზაან ისეთი ის გვაქვს. თან ყველა ერთი თაობაა. ერთი თაობაው არ და მე მივიყვანე ლელოში. ხო? ხო ლელოშ მე მივიყვანე. თავიდან ოჯახის ახლობლები იყვნენ, მე არ ვიცნობდი, მაგრამ მე რო დავდიოდი რა გზა, უნდოდა მე მიყვანა იმის ის და ჩემთან ეზოში მუმაში მიიყვანეს და ეს კიდე თაუ edit-რა და იმის მერე ერთად აუდიო edit-რა ლეოს შემიასაკი სათან 1 2003-იანი იყო და იმის მერე დავდევით ერთად და ეხა ლაროშელთან შევხვდით ხოდა ძალიან მაგარია რო უკვე ეს თაობა ეხა რაც თქვენ ხართ 2000 2-3-იანი რა ხო უკვე მოდიხართ ეხა ტო 14-ში თქვენი კარიერა იწყება რა იმ თამაში ეხა თქვენი ყავით და ნინიაშვილთან ხუთი თამაში ხუთივე დაახლოებით მაგ პერიოდიდან და por 2300 2020-n-n wiqo. ხოდა იმედია თქვენიერა იწება და ეხლა ბევრი საგულ შემათკვიურებს გვექნება და ვღარც აურიჩევთ რომელ galaxy-ს ჩამოუვითეთ საყურო. ნუ ეხლა লিওნის გულ შემათკვიურების ას გეტყვით რომ লিওნი აშკარა ფავორიტია ჩვენთვის რა. იმდენი ხარ და ისეთი кай ხარცხის მორაგბები ხართ აკრო ა ნუ ერთი ნინიაშვილია და მეკამ მაგრაციას მაგათე მაგათი დამსახურება და თან ეხა ნინიაშვილი მაინც ის არის რა ქვია უკან ახაზელი ლუარი და ბერლელოსტებს და ბევრი კაცო უფრო მარტივად ახსახქმელია თუ რატოა მაგარი რა და მან ეხა გადადის და ქტოებს და არ ვიცი რეაქშენბა ლარო შელს გული კი გწყდება მაგრამ ასე ის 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 გუნდა მისთვის ყობს ვიჭებ ამadlobas tomarobistvis, zan sasiamno iqo chem tus kvanta podkastis chatera da khval stadionze viknebits, chven 8 kartveli 9 zek. Zek stadionze viknebits chven 9 kartveli da maksimald vestebit guli kharidagi chirot da imediat kvens moigebt da da kvelna igrad utdebit ro karga zarmuach chven taviv da madloba tken kide ro guestumret da პოლარიზაციას უწეთან. კიდევ slidesPerView-ში რაღენოდებით აკს. ჩენი ჩენი კარერების სული აყოს ერთხელ აღესო მარტივი არ არის, მაგრამ წელწაცში ერთხელ მოსებით ჩაბოსლოს. ხო ნუ სანამ დაასრულებთ პოლო კითხვა, მ სტადიონზე ვართ ჩვენც და ლელო თუ დადეთ რომელიმე მраз გააკეთებთ რა. ჩვენ უნდა გამოვხედავ და რაღაცა იქნება. ჩემ машин ჩემ გამოხედოს არ დაალბოთ და დაფალიშას ეჩვილელებს ატარებს. მან რა ნუ ახავე ზანიშვიანდიას თუ დაუდეთ ხო 20 ლარებში ახაც შეიძლება აიღო და მიეძალოს. შეძლებთ ხო მან ახლა დადებს წარწმებულს ეგრევე ეგრევე რო ამობს. ნუ რას გააკეთო რაღაც შეგფრიდის და გააკეთე. შემოგხიტოს შემოგხიტოს შენ. შორას კოსა 200 კოსა ეგრევე გაიქე შორას გავგზავნოთ კოსტა. Всё норм, чё ეგარი. Карги, спасибо да შეხვდებით მოედაზე. ბაიო შროტეორიvarphi გააკეთე. პროდეორი გააკეთე. Cargan, madre, vamos a suministrar.